შემდეგ მონაწილე არის იოჰანეს ვიძეკი, ოქსის შავშანდელი მსოფლიო ჩემპიონი, რომელმაც პირველი შეჯიბრება ფინჩანში ჩაარგა. საკმაოდ ნორმალური ნახტომი იყო რიძეკის შესრულებით. პირველზე ვერ გადავარ, რა თქმა უნდა, მაგრამ იბრძოლებს მედლებისთვის თავისთავად. 133.5 მეტრი ძალიან კმაყოფილია, ხედავთ რიძეკი. ანუ ჩამორჩა. აი ხო შევხედოთ კიდევ ერთხელ, თუ ვის რამდენი აქვს ჩამორჩენა. 1 წამით გვიან აიღებს სტარტს რიბერი, შემდეგ 16 წამით მერე წამოვა დენიფლი, 24 წამით. ნახოთ, ვინ მოიპოვებს კიდევ ერთ ოლიმპიურ ოქროს მედალს. ყველაზე საინტერესო უნდა იყოს მაინც აკიტო ვატაბესა და ერიკ ფრენცელის დაპირისპირება და ნუ აქ არის ყოველთვის ძალიან საინტერესო ტაქტიკური ბრძოლა. თუ მოგეხსენება, ძალიან კარგად აქვს შესწავლილი ეს ტრასა მოთხილამურეებს და აქვს შერჩეული ის მონაკვეთები, სადაც უნდა შეუტიონ. თეთრი ფორმით სწორედ რიბერია, წითელი ფორმით არის ვატაბე. არის იმის შანსი, რომ დიდი ხანი ასე ვთქვათ ერთდროულად გაერთიანდეს ეს ორი ჯგუფი, პირველი ორი ვატაბე რიბერი და შემდეგ ეს ოთხი, ეს ექვსკაციანი ჯგუფი შეიქმნას და ყველაფერი გადაწყდება უკვე ბოლო მონაკვეთებზე, ბოლო აღმართებზე, სადაც წესით უფრო მეტი ენერგია უნდა ქონდეს იგივე ვატაბეს ან იგივე რიბერს, სადგან თავიდან მათ ნაკლები ენერგიის დახარჯვა მოუწიათ. ძალიან სინქრონულად და კარგად მუშაობენ გერმანელები. Ну, австриელი დენიფლი კი მშვენივრად სარგებლობს აი ამ სიტუაციით. უკან მიყვება, ასე ვთქვათ, ამ ტრიოს ენერგიასაც ზოგავს და ამიტომაც იგი ჯერჯერობით კლავ ბრძოლაშია. ნახოთ, იქნებ რაღაც სიურპრიზი შემოგთავაზოს 37 წლის სპორტსმენმა. აი ხედავთ ფრენცელს როგორ ასვენებენ. პრაქტიკულად მესამე მოდის ხოლმე ერიკ ფრენცელი ყოველთვის აი ამ გერმანულ ტრიოში. ვატაბე, რიბერი, რისლე, დენიფლი, რიძეკი, ფრენცელი გაერთიანდა ეს ორი ჯგუფი უკვე. ძალიან საინტერესო და ძალიან დაძაბული ფინიში გველოდება. აი ნახოთ, ახლა უკვე უნდა დაიწყოს პირველი შეტევა. კილომეტრ ნახევარი რჩება დაახლოებით ფინიშამდე. ჯერჯერობით ისევ ერთად მიდის ეს ექვსი სპორტსმენი, ავსტრიელი გამოვარდა, როგორც ვივარაუდეთ. ვატაბე ოდნავ ჩამორჩა და ვხედავთ შეტევას, ერიკ ფრენცელი უტევს აყვამას რიძეკი. აბა ვნახოთ ახლა ეს სპრინტერული მთავარი აღმართი, ვისი გამარჯვებით დასრულდება. ფრენცელის შეტევა, 5 ნომერი რიძეკი ძალიან კარგად აყვა თავის თანაგუნდელს. იქვია რიბერი, იქვია მესამე გერმანელი რისლე. ვატაბე ოდნავ ჩამორჩა, ოდნავ ჩამორჩა ჰირვონენი. სამი გერმანელი მიდის წინ, მიყვებათ ნორვეგიელი, ნორვეგიელი რიბერი. რიძეკ შემორჩა ყველაზე მეტი ენერგია, ძალიან რთული ვირაჟი, მოსახვევი და ფინიში სწორი. ბრავო, იოჰანეს რიძეკი მიდის პირველზე. წაყვამას მეორეზე რისლე და მესამეზეა ფრენცელი. ბრავო, რიძეკი ოქროს მედალი დარჩა მას, რისლე მეორეზე, ფრენცელი ბრინჯაოს მედალს დაეუფლა და გერმანული ტრიუმფი.